გამარჯობა. ფორტუნასგან. გელოდებოდით, თან გავდიოდი და ბოლოს ტრიხებს ამთავრებდი მაკიაჟის ასმერთით. ძალიან კარგია, ნაცრებში ხელს. დავასრულებთ ახლა. ტელეზამპონი. ტელეზამპონი, რა თქმა უნდა. არ ჩემას აღიოთ აკეთე. იმის გათვალისწინებით, რომ სასწორი ვარ ზოდიაქოთი, ისე რა. თვისება, რომელსაც გამუდმებით ეფუძვი. სიზარბაცე. რატო რაში გამეხატება? იცი, მიყვარს საქმის მომდენო დღეს გადადება და ვიცი რა ცუდია, მაგრამ რაღაცნაირად ჩემშია და ვებრძვი. როდის არის სილამაზე ხელი შემშლელი? თან საქმის წინ გახარდა. ჩემი აზრით არასდროს, მაგრამ გამიგია და ესე მითად არის, რომ როგორ რაღაც მომენტში ხელს კიშლის, მაგრამ იმ ადამიანებისთვის არის ალბათ პრობლემა, ვისაც ასე გონია და ჩემთვის ნამდვილად არ არის ეგრე. ადამიანზე მისი ჩაცმულობით ბევრი რამის თქმა შეიძლება. ზოგადად ადამიანის ჩაცმულობით შეფასება ძალიან დიდ სისულელით მიმაჩნია, მაგრამ შეიძლება უბრალოდ იმ დღის ჩაცმულობით მისი დღის ხასიათი ამოიცნო. საყვარელი დიზაინერი. ქართულ დიზაინერებთან იმდენად ყოველსთან მეგობრობ და იმდენად ყოველ ძალიან მიყვარს, რომ ერთის გამოყოფა ნამდვილად გამიჭირდება, მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალურია და არა მარტო ბოლო დღეებში, ზოგადად სოფლიოს ატრიალებს დემნა კვასალია და ალბათ მას დავასახელებ. ბატონო, მეც დაგეთანხმები. ვინ არის ყველაზე ლამაზი ქართველი ქალი შენთვის? მაკა, ასათიანი და ძალიან მიხარია, რომ ჩემი მოგვარია, მიხარია, რომ ვიცნობ და ზოგადად მარტო გარეგნულად ლამაზი არ არის. შინაგანად ძალიან ლამაზი ადამიანია და მიყვარს ძალიან. საყვარელი ფერი? საყვარელი ფერი არის შავი და ჭუჭყიანი ვარდისფერი. მგონი რომ ყველაზე მეტად მიხდება. ვის შეუძლია შენი გაცინება, მანიკა? გაცინება ისედაც ძალიან ხშირად ვიცინი და კრეჭიას მეძახდნენ ბავშვებაში, მაგრამ ალბათ ყველა შეუძლია, ვისაც კარგი იუმორი აქვს, ვისაც ამბის სწორად და კარგად გადმოცემა შეუძლია, მაგრამ ყველაზე მეტად ჩემი გიო ალბათ, ყოველთვის მამხიარულებს და ეს ყოველდღიურობაში არის. შვილზე საუბრობ. მეორე ნახევარში ყველაზე მეტად რომელ თვისებას აფასებ? ურთიერთპატივისცემა და ერთგულება. დიასახლისის საქმეებიდან რომელი არ გიყვარს ყველაზე მეტად? არ მიყვარს ყველაზე მეტად დავაგება, თუმცა ძალიან მიყვარს სამზარეულოში ტრიალი და ბაბალანსებ, მაგრამ ნუ დავაგებაც მიწევს, რა თქმა უნდა, არ მიყვარს, მაგრამ მიწევს. შენი განაცხადება ადვილია? ადვილი არის იმ შემთხვევაში, თუ ღირებული ადამიანი არის. თუ არ მაინტერესებს და უნიშნელოა ამ ადამიანის აზრი ჩემთვის, მაშინ ალბათ ვერც გამანაცხადებს. შენ უფრო ხშირად აკეთებს სურპრიზებს თუ იქით გიკეთებენ? მე მგონი დაბალანსებულია. ხან მე ვაკეთებ, ხან სხვები მიკეთებენ, თუმცა ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნებაა, როდესაც სხვას ვუკეთებ სიურპრიზს და რაღაცნაირად დიდ ბედნიერებას და ძალიან ბევრ ენდორფინს ვიღებ აი ამ საქმიანობით. ციგნის კითხვისას თუ გიტერია? კი, მიტირია ციგნის კითხვისას. ფილმის ყურების დროსაც მიტირია, ზოგადად მე მგონი დრამა მიყვარს. და აი ზოგჯერ დადებითი ემოციებისგანაც ხშირად ვტირი, უბრალოდ ტელევიზორის ყურების დროსაც კი. ბოლოს რა მუსიკაზე იცეკვე და სად? ბოლოს ვიცეკვე აი აქ სხვადასხვა გუშინი იყვნენ ჩემ მეგობრები ჩემთან და გავიხსენეთ თინეიჯერობის პერიოდი და ჩვენს ბავშვობაში ერევეი, რებელდვეი, ყველას ახსოვს მე მგონი საოცარი სერიალი, ამ სერიალში ვცხოვრობდით ჩვენს და რატომღაც გადავწყვიტეთ რომ მისი საუნდტრეკები ჩაგვერთა და იმდენი ვიცეკვე ამ სიმღერაზე, ნახე, დამახსოვრებულია. მოიცა ჩაირთოს და ვიცეკოთ ერთად. ყველას ახსოვს ყო სიმღერა. ესე იყო ამის ცეკვა, თუ გახსოვთ? ძალიან მიყვარდა. აბა, აკვირდით ხარ, რადგან ეს ფანტაზია დავდეგი, როგორ უნდა დაიწყოს იდეალური არდადეგები? იდეალური არდადეგები, ალბათ თვითფრინავის ბილეთებით ხელში უკვე რო ადიხარ და საყვარელ ადამიანებთან ერთად რო მიემგზავრები სადმე ზღვაზე, დუბაიში მაგალითად. ბედის წერეს ჯერა? კი. ჯერა ბედის წერეს, კი. ბოლო პერიოდში ახალი მეგობრები შეიძინე? ახალი მეგობრები არ ვიცი რამდენად შევიძინე, ზოგადად ყოველს მეგობარს ვერ ვეძახი. ძალიან ბევრი ადამიანი არის
ჩემს გარშემო, ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ძალიან კომუნიკაბელური ვარ და მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა, თუმცა მეგობარი იმდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის ცხოვრებაში, არის შენი ზურგი და არ შეიძლება რომ ყველა იყოს შენი მეგობარი. ფიზიკურად ვერ იქნება და შესაბამისად ადვილად ახლოს ვერ ვშვებ. ვერავის, თუმცა მყავს ძალიან მაგარი მეგობრები. საკუთარავად შეხვდებოდი? კი, შეხვდებოდი, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს გარედან დანახული მანიკა როგორია, აი ამ თავის კონტაქტურობით და პროცესში თვითონ, თორე სარკეში კი ვხედავ როგორიც. რა უნდა გასინჯოს ერთხელ მაინც ყველა ადამიანმა შენი აზრით? უნდა გასინჯოს რაღაცა სიმწარე, დამარცხება, რომ რაღაც ფასეულობები შეეცვალოს, რაღაც უფრო დააფასოს და მგონია რომ ეს მნიშვნელოვანია ცხოვრებაში, რომ ამის გემო იცოდე ადამიანმა. არის რაიმე რაც საკუთარ გარეგნობაში არ მოგწონს? რა არა. ანუ მგონია რომ ყველაფერი ვარ ჩემი გარეგნობა. თუმცა რამე რო იყოს შევცვლიდი. რა? რო არ მომწონდეს შევცვლიდი. ხან გაკეთებულობთ. რომელ ცნობილ მოდელთან ერთად გამოვიდოდი პოდიუმზე? გამოვიდოდი ჟიზელთან ერთად, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩემთვის საყვარელი მოდელი არის და მომწონს თავისი განსხვავებული გარეგნობით და იდეალური ტანით. შვილს უარს ვერაფერზე ვუმედი. რაც შემიძლია რომ გავუკეთო და უარი არ ვუთხრა, აუცილებლად ვუკეთებ, თუმცა უარს როგორ არ ვეუბნები, ანუ არ არის 1 წლის, 6 წლის ხდება და უკვე შეგიძლია რომ 6 წლის ბავშვი ისე აუხსნა ყველაფერი და დაუსაბუთო, რატომ შეიძლება რომ არა შეხვდეს მას ცხოვრებაში და ისედაც მნიშვნელოვანია რომ ამასაკიდანვე იცოდეს, იმიტომ რომ ცხოვრებაში არასგარეშე ვერ იცხოვრებს. ნამდვილად ასეა. შენს რომელიმე ჰობის პროფესია დაგცადე? არა, გონია რომ პროფესია არის ერთი და ჟურნალისტიკა ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბოლომდე სისხლხორცამდე ჩემია. და ჰობი სიმღერა არის ჩემი ჰობი და ამასაც ვიყენებ ჩემს საქმიანობაში და სხვათშორის კიდე მაკიაჟის გაკეთება. ამასაც ვიყენებ, იმიტომ რომ მე ყოველთვის ჩემთ ვუკეთებ ჩემს თავს მაკიაჟს. და ძალიან კარგად ის მიდა. ემოციების კონტროლი მარტივად შეგიძლია? კი, ემოციების კონტროლი მარტივად შემიძლია, ზოგადად ნერვებს არ ვიშლია არაფრის და არავის გამო, თუ რაღაცა ისეთი განსაკუთრებული შემთხვევა არ არის. უბრალოდ ჩემი თავი ერთხელ აღმოვაჩინე, როდესაც ძალიან დიდ უსამართლობას შევეჯახე, რაღაცნაირად ავფეთქდი და მივხვდი, რომ თურმე ესეც მაქვს ხასიათი, თუმცა ძალიან იშვიათად. ყავას ხომ მერთან? არა, მადლობა. ყველაზე ხშირად რომელ ალკოჰოლურ სასმელს მიერთმა? ზოგადად დალევა დიდად არ მეყვარს, ანუ პროცესში, თვითონ სასმელის მიღების პროცესში სიამოვნებას ვერასდროს ვერ ვიღებ, მაგრამ არის მომენტი, როდესაც გინდა და ამ შემთხვევაში გაზავებულ არახს ვსვამ ხოლმე. ისგან იღებ სიამოვნებას, ახლა სიამოვნება ახსენე. ყველაფრისგან, თუნდაც ახლა თქვენთან კონტაქტისგანაც ვიღებ სიამოვნებას. ზოგადად მგონია, რომ ყველაფერში სიამოვნებას ვეძებ და ზოგჯერ გიწევს რაღაცა გააკეთო, რაც არ ქსიამოვნებს, მაგრამ შეიძლება რომ ნებისმიერ საქმიანობაში იპოვო რაღაცა სიამოვნების კუთხე. სხვა, თუმცა სხვა უკვე ახსენე. სოციალურ ქსელში ხშირად ხარ? არა ძალიან გადაჭარბებულად ხშირად, მაგრამ კი, ინსტაგრამი უფრო მიყვარს და ინსტაგრამერი უფრო ვარ, მაგრამ ფეისბუქიც მიწევს თან საქმიანობიდან გამომდინარე საქმიანი მესჯებიც ხშირად მაქვს ხოლმე და ამიტომ. ფრაზა, რომელსაც საკუთარ თავს ყველაზე ხშირად უმეორებ? ასეთი ფრაზა არ მახსენდება, ზოგადად თუ შევხედავ ამ ამბავს, ზოგადად ჩემი ცხოვრების წესი და მოტივი არის ის, რომ ზედმეტად არ ვნერვიულობ არაფერზე, ანუ გიჟივით უბედნიერი კი არ ვარ, უბრალოდ აი არ მიყვარს ყველაფრის მიმართ პესიმისტური შეხედულება. პირიქით, ძალიან ოპტიმისტი ვარ, ჩემთვის არ არსებობს პრობლემა, რომელიც არის გადაუჭრელი და მგონია რომ სისულელია ზედმეტი ნერვიულობა, იმიტომ რომ ისედაც რთულია ცხოვრება და ნუ გავირთულებ ცხოვრებას. ეჭვიანობა დაავადება თუ სიყვარულის თანმტევი? დაავადება უფრო არის, იმიტომ რომ მეც მიყვარს და საერთოდ არ ვარ ეჭვიანი და სისულელია. ეს უკვე ნდობასთან კავშირში არის. თუ ენდობი, არ ეჭვიანობ. ის იგეშენია ყველაზე მეტად. ესეთ ფობია არ მაქვს თუ განვაზოგადებთ ამ კითხვას, მაგრამ ყველაზე მეტად მეშინია და ყველაზე მეტად არ მინდა. ანუ მინდა რომ ყველა ჩემს გარშემო იყოს ჯანმრთელი და კარგად. და ბოლოს, შეცდომა რომის დაშვებისაც გეშინია? წინასწარ ალბათ ვერასდროს ვერ ვაცნობიერებთ, ჩვენი მომდევნო ნაბიჯი შეცდომა იქნება სწორი, ზოგადად არ მგონია რომ ესეთი რაღაც არსებობს, არავინ არ ვიცით ალბათ, რო დაუშვებ მერე შეიძლება გეშინოდეს მომდევნო ნაბიჯიც არ იყოს ცრუ, მაგრამ არ მეშინია არაფრის, ცხოვრება შეცდომების გარეშე არ არსებობს, უბრალოდ არ უნდა იყოს რაღაცა ისეთი დიდი რომ მერე მთელი ცხოვრება სანანებელი ქონდეს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.